რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით, ანუ საქართველოს ისტორია მე-19 საუკუნისა. ერთხელ მე და პაპა ჩემი ერთ ადგილას შევიყარენით. ჯერ როგორც მოგეხსენებათ, მრავალჯერ დავამთქნარევით. მერე ვუთხარ, პაპა ჩემო, უწინდელი რამ გვაუწყეთ? რით ვიდიდეთ თავი ჩვენი სახელი, რით მოვიხვეჭეთ? მაგალითებრ მაშინ როცა მიიწურა ქართლის ბედი, როცა მოგვიკუდა ერეკლე ის ჩვენი ქვეყნის იმედი, რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? შენი მტერი პირღია და დავრჩით და ცას შევყუროდით. მერე როს მეფე გიორგი დაჯდა შერყეულსა დაღწეთ, შინ თვისტომნია უჯანყდნენ, წამოასხდნენ მტრადა თავზეთ. რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? ჩვენს ერთმანეთს გულმოდგინეთ, წეწდით და ვიწეწებოდით. მერე როცა ემაკ წეწვით მეფეს საქმე გაუჭირეთ და ქვეყანას ერთგულება ჩვენი ურცხვად გაუძვირეთ, რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? რუსეთისკენ სახვეწნელად გავრბოდით და გამორბოდით. მერე როცა საწყალ მეფემ დაგვიყენა ლეკნი მცველად, თვისქონება სრულად დაზდვა ჩვენი ქვეყნის დასახსნელად. რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? მადლიერნი მუთაქაზედ ვიწექით და ვნებივრობდით. მერე როცა მოკვდა მეფე, აიშალნენ მეუფეთ ძენი და ერთმანეთის შურითა სულ ძირს დასცეს ქართლის ბჭენი. რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? ჩვენც ლამაზად სულ ყველასა თვითო-თვითოდ ვღალატობდით. მერე როცა დაქსაქსულნი უცხო ხალხმა ხელთა გვიგდო, ქართლის ბედი ბურთსავითა სათამაშოდ შინ გაიგდო. რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? ჩვენც ყაბახსეთ ვაჟკაცურად ჯირითობდით, ბურთაობდით. მერე როცა გაგვიჭირდა ყოფნა უცხოს ხალხის ხელში, როსაშველად მოწვეულმა წაგვიჭირა თოკი ყელში, რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? მაშინ მივხვდით, რომ ყველანი ერთ სტაფაში ვიწვებოდით. მერე როცა ამ წვად დაგვამ დღენი ჩვენნი მოგვაწმილა, ტანჯვა ვეღარ ავიტანეთ, სინდისმაც გაგვამხილა. რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? შერცხვენილნი და დამწვარნი აქა-იქა ვჩურჩულობდით. მერე როცა ეგ ჩურჩული შეგვიტყვეს თუ შეგვამჩნიეს, როცა ცხვრისა ფარასავით მოგკრიბეს და შეგვამწყვდიეს, რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? ფერ მიხდილნი ბეზღობაში ერთმანეთს ვეჯიბრებოდით. მერე როცა მაგ ბეზღობით ზოგმა თავი გადვირჩინეთ, ქვეყნისათვის ზრუნვა ფიქრი ჩვენ თავიდან ავიცდინეთ. რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? მოუყევით და სიხარულით ყოველდღელ ბედოულათობდით. მერე როს ბედოულათობით საქმე ხელთარ მოდიოდა, რაც რამ გქონდა სულ გავფლანგეთ, არარა შემოგდიოდა. რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? ერთმანეთს უსინდისოდ მამულებს ვეცილებოდით. მერე როცა მაგ ცილობით ერთმანეთი ჩვენ დავღუპეთ, ერთმანეთის მტრობით ჩვენ სახს ცეცხლი ჩვენ ვეწავოგიდეთ. რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? ჭკვიანურად იმ ცეცხლის წინ ვისხედით და ხელს ვითბობდით. მერე როს ხელთ სათბობადაც ჩვენი სახლი აღარ ვარგდა, როცა დიდი და პატარა გაღარიბდა, გაღატაკდა, რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? თვით შევსხედით მაღლა თაროს დაბლა ყმებსა ტვინსა ვწოვდით. მერე როცა ეს ყმებიცა დროთა ბრუნვით ჩამოგვერთვნენ და ცხოვრების ჩვენი წყარო მაგ გზობითაც თითქოს შესწყდნენ, რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? მაგას შვილო ნუღარ მკითხა, ტიროდით, ვიხოცებოდით. მერე როცა მაგ ტირილით ყმები აღარ დაგვიბრუნდა და ყმების სამოშორების გულს ტკივილი დაგვიყუჩდა, რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით? რაღაც ბანკი მოვიგონეთ და მასზე ვლაზღანდარობდით. მერე როს საშვილიშვილოს ბანკს უმუხტლა თქვენში ერთმა, ჩემთვის ბანკი რა ჭკვაო, არ მომცაო შვილი ღმერთმა. რა ვაკეთეთ, რას ვშვრებოდით?
ნაპლეჩობა გვასწავლე, თავრობას ვეხოწებოდი. მერე როცა, კიდევ როცა, აქ გამიწყრა პაპა ჩემი. შემაწუხე ამდენ კითხვით, პოჟოლუსტა დამეხსენი, რა ვაკეთეთ, რა შვრებოდით. მას შვრებოდით, რომ თქვენსავით, უსაქმოდ ვეხეტებოდით.